უბედური შემთხვევა გუდაურში. Სასრიალო ტრასაზე 12 წლის გოგონა დაიღუპა. Ტრაგედია პირველ სასრიალო სპორტულ ტრასაზე მოხდა, რადგანაც 18 წლის ბიჭმა თხილამურები ვერ დაიმორჩილა და ბავშვს დაეჯახა. შეჯახების შედეგად გოგონა ადგილზე გარდაიცვალა, ბიჭი კი დაშავდა და მკურნალობას გუდაურის ამბულატორიულ საავადმყოფოში გადის. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 116 მუხლით დაიწყო, რაც გაუფრთხილებლობით სიცოცხლის მოსპობას გულისხმობს. 6